არ მინდოდა ამ სამაბოს გამოკლებოდი, რასაც ობლიგაციების მულტისავალუტო პროგრამა ქვია და ქართული კაპიტალიზმის ბაზრის ერთ-ერთი აქტიური მონაწილეც უკვე ჩვენთან ერთად არის. საუბარია თეგეტა ჰოლდინგზე, რომელმაც კაპიტალიზმის ბაზარზე 15 მილიონი ლარის ფასიანი ქალადებით წარმატებით განათავსა. მორიგე მისია კომპანიამ 20 მილიონი ევროს ეკვივალენტი ობლიგაციების მულტისავალუტო პროგრამის ფარგლებში განახორციელა და ტრანზაქციის მხარდამჭერი ასევე BMG-ს კიდევ ერთი პარტნიორი და დიდი ხნის მეგობარი გალტენ ტაგარტია. დეტალებს უკვე სტუმრებისგან მოვისმენ, საქმეები დილა სტუდიას შემოვერთნენ მანა ხინაშვილი, მანა თეგეტა ჰოლდინგის ინვესტორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელია და ჩვენთან ერთად არის ვანო გიგვილაშვილი, გალტენ ტაგარტის კაპიტალის ბაზრების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონო მანა. რამდენად და კიდევ რამდენჯერ უნდა მოგილოთ პროგრამა, ეს ამბავი არ ვიცი, მაგრამ მრავალჯერ მომილოცე ზუსტად ისე, რასაც დაგეგმავთ და რაც იქნება. გითხარი და აღნიშნული განთავსების შესახებ, მის დანიშნულება, ყველაფერი რაც წინ უძღოდა და დღევანდელი სტატუსია. მადლობა, გილოცავთ ახალ სეზონს პირველ რიგში და გვხარია რა თქვენთან ერთად ვიწყოთ ამ თემაზე საუბარს და მცირედ რომ შევაჯამოთ ეს ემისია, რაზეც დღეს ვსაუბრობთ, ეს იყო გალცთან ერთად განხორციელებული კიდევ ერთი წარმატებული ემისია. 15 მილიონი ლარის ოდენობით ტრანში გამოუშვით ამჯერად ისა მულტისავალუტო პროგრამის ფარგლებში და კვლავ ვიტყვი საპროცენტო განაკვეთის შესახებ. 13.5 არის აღნიშნული ემისიის საპროცენტო განაკვეთი, კუპონური განაკვეთი და კვლავ ორწლიანი პერიოდით იქნება განთავსებული. ინვესტორების ინტერესი, რომელი შეაფასებთ ერთიც მეორეც, იმიტომ რომ ორივეს ჰქონდათ საკმარისზე მეტი საფუძველი დაკვირვებოდით ამ ამბავს და მაინტერესებს ამჯერადაც რა იყოს. მე შემოგთავაზებ. ძალიან. ლარის ტრანზაქცია, რომელიც აი ამ მულტისავალუტო ემისიის ფარგლებში განახორციელეთ, ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ გალთენ ტაგარტისთვის ბოლო წლების განმავლობაში პირველი ლარის ტრანზაქცია იყო, სადაც ფიზიკურმა პირებმა მიიღეს მონაწილეობა. ემისიის დაახლოებით 40% აითვის ეს ფიზიკურმა პირებმა, დარჩენილი ნაწილი ინსტიტუციურმა ინვესტორებმა, მათ შორის საპენსიო ფონდმა აითვისა. ფიზიკური პირებიდან კიდევ ერთი საინტერესო სტატისტიკა არის, რომ აქედან ფიზიკური პირების 20% იყო არარეზიდენტი. რაც ლარის ინვესტირების შემთხვევაში ცოტა გასაკვირია, თუმცა როგორც ჩანს არარეზიდენტებიც ახდენენ ლარში ინვესტირებას. ეს მხოლოდ კიდევ ერთი დასტური არის ინტერესსა ლარის და თეგეტა ჰოლდინგის მიმართ. მე ისე ვიტყოდი ერთობლივად. მან დანიშნულება რა იქნება კიდევ ერთხელ თუ შეიძლება აღნიშნული თანხისა? სრული 15 მილიონი გამოყენებული იქნება არსებული, ანუ იმ დროისთვის არსებული საბანკო სასხების რეფინანსირებისთვის. თავის დროზე ეს სასხები მიემართებოდა სწორედ ჰოლდინგის განვითარებას ადგილობრივ ბაზარზე, გამომდინარე იქიდან, რომ ლარზე ვსაუბრობთ, ეს იყო მარაგების შექმნა და მსგავსი დანიშნულებები და შესაბამისად ეს 15 ლარიც დატრანსფერდა ობლიგაციებიდან მხოლოდ. ბატონო, ნინი, ვიდრე შენი კითხვები წამოვა, რა უძღოდა წინ თქვენი მოსაზრებით, ანუ გულისხმობ რას, რომ რას ნიშნავს ეს ყველაფერი, რა გამოარჩევს ამ ორი განთავსებას პირადად თქვენთვის? გნებავთ კაპიტალიზმის ბაზისთვის, გნებავთ იმგვარად, თუ ეს შეიძლება ჩაითვალოს უკვე როგორც შეუქცევადი პროცესი კაპიტალიზმის ბაზარზე, როცა ერთის მხრივ არის დამკვიდრებული სტაბილური მოთამაშეები, რომელსაც ენდობიან ნებისმიერ ვალუტაში ადგილობრივი თუ არაადგილობრივი ინვესტორები და პირადად თქვენთვის რას ნიშნავს ეს განთავსება? საინტერესო სიტყვა ახსენეთ და რითი იყო საინტერესო ეს ისო? თეგეტა ნინი უკაცო ერთ-ერთი ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე აქტიური მოთამაშეა კაპიტალიზმის ბაზარზე. ჩვენ უკვე მე-7 ტრანზაქცია განვახორციელეთ ერთად და ვახორციელებთ ყველა ვალუტაში, ანუ დოლარი, ევრო, ლარი, ყოველთვის არსებობს მოთხოვნა. მათ შორის დოლარის ტრანზაქცია, რაც ამზაფხულს გავაკეთეთ, თავიდან დაგეგმილი იყო 5 მილიონის ოდენობით, მაგრამ იმდენად დიდი მოთხოვნა იყო, რომ 3.3 მილიონი იქვე დავამატეთ, ანუ საბოლოო ჯამში 8.3 მილიონი ავწიეთ. და ზოგადად, ანუ თეგეტა თავისი, როგორ ვთქვა, ბრენდიდან და ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე, ძალიან საინტერესო მოთამაშე არის ინვესტორებისთვის. რაც რა თქმა უნდა კაპიტალიზმის ბაზრისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგან ეს ქმნის ზუსტად ინვესტორთა დაინტერესებას საბოლოო ჯამში ქართული ფასიანი ქაღალდების მიმართ, ესეთი მოთამაშეები.
მანანა ჯამში თეგეტას გააქტიურება ამ კაპიტალის ბაზარზე რომ შევუჯამოთ ჩვენს მაყურებლებს რომელიც 2019 წლიდან მოყოლებული და ჯამში 2022 წლის შემდეგ BMG-ს ჯიში რაც ვიცით სულ იყო 13 ემისი აქედან ფასიანი ქაღალდებით მოზიდული 375 მილიონი ლარი როგორი თარგმნება აი ეს გააქტიურება თეგეტაში როგორც ადგილობრივ ისე რეგიონულ ბაზრებზე სწორედ აღნიშნეთ დამადლობა ემისიების მაცულობა, ანუ 13 ემისიიდან 6 მხოლოდ მიმდინარე წელს განთავსდა, ანუ რაც შეადგენს 85 მილიონი ლარის ეკვივალენტს სხვადასხვა ვალუტაში, როგორც ასევე ანა აღნიშნა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ობლიგაციების განთავსება და ამ ტიპის რესურსის მოზიდვა, რადგან ეს წუდამა კაპიტალის ბაზრებზე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია ჩვენი განვითარებისთვის. რეფინანსირების მიზნობრიობაზე, როდესაც საუბრობთ და ასევე როდესაც საუბრობთ ახალი ინვესტიციების მიზნობრიობაზე, ეს იყო მაგალითად წვანე ობლიგაციები, მულტისავალუტო პროგრამები და ასე შემდეგ, ზუსტად პასუხობს რეალურად ჩვენი ჰოლდინგის გზას, მიზნებს, რაც სამომავლოდ გვაქვს დაგეგმილი, რაც მარტივად რომ ავხსნათ იქნება ადგილობრივ ბაზარზე მეტი და მეტი განვითარება ან ბრენდის პოზიციონირების ზრდა და ასევე საერთაშორისო ბაზარზე დამკვიდრება თეგეტას პოზიციების გაძლიერება როგორც კავკასიაში ასევე ცენტრალურ აზიაში. ვანამაც აღნიშნა რომ თეგეტა ერთ-ერთი ლიდერი არის და მოწინავე კაპიტალის ბაზარზე მიმდინარე წელს თუ არ ვცდები ჯამში 6 ემისი არის თეგეტას მხრიდან ჯამში რომ შევაფასოთ გასული 9 თვე კაპიტალის ბაზრის. როგორი არის თქვენი პროგნოზი და როგორი იქნება პროგნოზი, როგორ დაიხურება წელი მიმდინარე? 9 თვე ნამდვილად საინტერესო იყო გამომდინარე იქიდან, რომ გარდა თეგეტას აქტივობებისა ვანო უკეთ შეაფასებს ამ ნაწილში, თუმცა ჩვენი დაკვირვებით, რასაც ვახორციელებთ, არის ძალიან საინტერესო გამომდინარე იქიდან, რომ ნახეთ არაერთი ახალი ემიტენტი, რომლებმაც ასევე საინტერესო ტრანზაქციები შემოგვთავაზეთ და მნიშვნელოვანი ტრანზაქციები იყო ბიტკოინი, ასევე სხვადასხვა ვალუტებში, მათი მიზნობრიობიდან გამომდინარე. ჩვენი მხრივაც ყველა ის ტრანში, რომელზეც დღეს თუ აქამდე თქვენთან გვისაუბრია, წარმატებული იყო, იყო გადაჭარბებული მოთხოვნებით, ლარის შემთხვევაშიც ძალიან დივერსიფიცირებულად შევწელით რომ მოგვეზი და ასევე ბანკების მონაწილეობა, საპენსიო ფონდი, რომელიც წელს პირველად მონაწილეობს თეგეტას ობლიგაციებში, რაც ასევე ღირებულია თეგეტასთვის და რა თქმა უნდა ფიზიკური პირების მონაწილეობაც არ არის ნაკლებად შემცირებული ან პირიქით ფიქრობთ რომ რეალურად ის გადაჭარბება, რაც წეგან ვანო საუბრობდა, სწორედ ფიზიკური პირების დაინტერესების ხარჯზე ხდებოდა. დრო შევაჯამოთ, ანუ აქტივობა ჯამურ ბაზარზე შარშან 21 ტრანზაქცია იყო საჯარო, წელს უკვე 13 ტრანზაქცია არის განხორციელებული, ბევრი ახალი ემიტენტია, მათ შორის ამზაფხულს 3 სრულიად ახალი კომპანია გამოვიდა, რომელიც აქამდე ბაზარზე არ ყოფილა, შესაბამისად კაპიტალის ბაზრის მიმართ ინტერესი გაზრდილი არის და უგრძნობთ, რომ ეს ინტერესი უფრო იზრდება. ამაში ხელს გვიწყობს ასევე აწარმოეს საქართველოს კაპიტალის ბაზრის მხარდაჭერის პროგრამაც, რომელიც ხარჯების თანადაფინანსებას თავაზობს ემიტენტებს და შესაბამისად მათთვის აადვილებს ამ სერვისის მოპოვებას და კაპიტალის ბაზარზე გამოსვლას. შესაბამისად, ანუ ჯამურად რომ ვთქვათ, აქტივობა ძალიან კარგი არის და კომპანიების და ინვესტორების მხრიდანაც დიდი დაინტერესება ფასიან ქაღალდების მიმართ და თვლით რომ წლის მეორე ნახევარშიც ესეთივე ტემპით გავაგრძელებთ. ესეთივე ტემპით. ხო, მიღებული. წარმოთქვით 25 წლის გეგმები არ მოვიკითხოთ აქ. კი ბატონო, რატომ ასეა? საკმაოდ სულ ეგეგმები გვაქვს გამომდინარე იქიდან, რომ 25-ამდე კიდე ბევრჯერ მოვა. შენი პროგნოზია. მადლობა კიდევ ერთხელ და 25-ის ძალიან მნიშვნელოვანი წელია ჩვენთვის გამომდინარე იქიდან, რომ იმ პორტფოლს, რომელიც 2021-22 წლებში განახორციელეთ ემისიები და მათ შორის 23 წელშიც ბადიანობა მოსდის, ხდება დაფარვა და იმედი გვაქვს, რომ კვლავ კაპიტალის ბაზრებით მოხდება აღნიშნული ვალუტებულების გადაფარვა და სწორედ ობლიგაციების, ფასიანი ქაღალდების ემისიით მოახდენთ აღნიშნულს. მადლობა. წარმატებები და დიდი მადლობა. ანუ წარმატებები მანა, ვანა ფინანშული, თეგეტა ჰოლდინგის ინვესტორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ვანო კიკვილაშვილი, გალდენ ტაგარდის კაპიტალის ბაზრების დეპარტამენტის ხელმძღვანელი.